ახალი კარგი ფეხსაცმლით არ შეიძლება ცუდად გამოიყურებოდეს. ასე ფიქრობდა კოკო შანელი და ამ მნიშვნელოვანი ატრიბუტის სიყვარულში უკვე მოგვიანებით Sex and the City-ს მთავარი გმირი გერი ბრედშოუ შეეცილა. შეგიძლიათ ჩაიცვათ იაფფასიანი მაისური შარვალი, მაგრამ ფეხსაცმელი ისაა, რაზეც ფული არასოდეს უნდა დაგენანოთ. ეს დაუწერელი კანონია. თბილისში ბრენდი სკაილერი რამდენიმე წლის წინ შემოვიდა და ამ დროისთვის უკვე მე-12 მაღაზიის გახსნა იზეიმა. ვაჟა ფშაველას 48 ნომერში. ახსენეთ მე-12 რიგით ფილიალი, ვაჟა ფშაველას 48 ნომერში. ჩვენ პერიოდულობით სკაილერი თავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს აქციებს, ბენეფიტებს, ფასდაკლებებს. დღეს გვაქვს გახსნა დაკავშირებით 10+10% ფასდაკლება და გვაქვს ფეხსაცმლებზე აქციები, პერიოდულობით გვაქვს სხვადასხვა აქციები და სკაილერი მუდამ ცდილობს თავის მომხმარებლების კმაყოფილებაზე იზრუნოს. ბრენდი აქცენტს საშუალო ფასსა და მაღალ ხარისხზე აკეთებს. მუდმივად გვანებიურებს სხვადასხვა აქციით თუ ფასდაკლებით. გამოჩენისთანავე აურაცხელი მომხმარებელიც შეიძინა. კაილერში პირველად არ ვარ, უბრალოდ ცხოვრობ აქვე ნოცუბიძეზე და შესაბამისად დელისის სკაილერი ჩემთვის ძალიან მისაწვდომი და მისადგომი ადგილია და გამიხარდა რომ აქაც გაიხსნა. იმიტომ რომ ხან რუსთაველზე შევდიოდი, ხან აღმაშენებელზე. მე ვიცი რომ ორ წყვილს შევიძენ. ერთი აი ესეთი ძალიან ლამაზი, ეხლა ოქრო არის ტენდენცია, ანუ ძალიან მოდურია და შესაბამისად მომიხდება აი სადა შავკაბას მოუხდება. კაილერის ახალი მაღაზია ვაჟაფშაველას 48 ნომერში მდებარეობს. უბრალო ფუმფულა სახლის ფაჩუჩებიდან დაწყებული მაღალქუსლიანი თუ სპორტული ფეხსაცმლით დამთავრებული. აქ ყველაფერს იპოვით და თქვენ ყურადღებას აქსესუარებიც მიიქცევს. ბრენდი უკვე 12 თბილისური მაღაზიით ამაღობს. ასე რომ თუ კი თქვენს გსურთ გარდერობში ადგილდადებულ ფეხსაცმელთა რიცხვი რამდენიმე წყვილით გამდიდროთ, ვაჟაფშაველას 48 ნომერში ახალი კაილერი თქვენ მისაღებად მზადაა.